უმაღლეს ხელოვნებად ქცეული სანახაობა და მისი უდიდებულესობა. მაყურებელი, წარმატება და წარუმატებლობა, ობიექტური შეფასება და სამართლიანი კრიტიკა. თეატრზე უზომოდ შეყვარებული ადამიანები სცენაზე და სცენის მიღმა. ავანსცენა. ნიკა წულუკიძესთან ერთად. რადიო იმედზე. საღამო მშვიდობის ძვირფასო რადიო მსმენელებო, ეთერშია გადაცემა ავანსცენა. მე ნიკოლო სულუკიძე გახლავართ და ტრადიციულად ყოველ სამშაბათ საღამოს ჩვენ ვიკრიბებით ხოლმე და საუბრობ თეატრზე და არაფერზე თეატრის გარდა. 14 იანვარი არის თეატრის საერთაშორისო დღე, გახლდათ და ტრადიციულად აღინიშნა გამოვლინდნენ ის ადამიანები, რომლებსაც მნიშვნელოვანი წვლილი შეიტანეს ქართული თეატრის განვითარებაში. აკაკი ხორავას სახელობის პრემია გადაეცა ზურაბ ყიფშიძეს, ვერიკვან ჯაფარიძის სახელობის პრემია გადაეცათ მაია ცეცხლაძეს, ბათუმის თეატრის მსახიობს და თელავის თეატრის მსახიობს ქალბატონ ვენერა ფეიქრიშვილს. პეტრე უცხელის პრემიით დაჯილდოვდნენ მურაზ მურვანიძე და მირიან შველიძე და მე მინდა თითოეულ მათგანს სანდრო ახმეტელის პრემია მიენიჭა ბატონ სოსონემსაძეს. მიულოცო ეს მნიშვნელოვანი და ძალიან წარმატებული პრემიები ყველა იმ ადამიანს, ვინც დაჯილდოვდნენ ამაგდარის თუ სხვადასხვა ტიტულებით, სხვადასხვა ჯილდოებით, ქალბატონ ნინო ანანიაშვილს, ქალბატონ კირამე ბუკეს, გრიბოედოვის თეატრ სპექტაკლისათვის ალჟირი და შემოქმედებითი წარმატება უსურვა. ახლა კი ჩვენს დღევანდელ თემას უნდა მიუბრუნდე. თეატრალური უნივერსიტეტი ყოველთვის გამოირჩევა საერთაშორისო ცხოვრებით და ერთ-ერთი ესე კინოფაკულტეტის წარმატებული ფესტივალიდან, ვორკშოპებიდან დაბრუნებული სტუდენტები არიან უკვე კურსდამთავრებულები ჩვენთან, დავით გურგურია და მარია სიჩანინი, რომლებიც ვისაუბრებენ ჩვენთან იმ სამომავლო გეგმებზე, რომელსაც აპირებენ. ისინი პოლონეთში იყვნენ და ძალიან მნიშვნელოვანი სკოლა გაიარეს წარდგენათ, როგორ მოხდეს საკუთარი პროექტისა იმ საერთაშორისო კონკურსებზე საერთაშორისო დონორ ორგანიზაციებთან, რომლის გარეშეც ძალიან გაუჭირდება ქართულ კინო წარმოებას წარმატების მოპოვება. მოგესალმებით. როგორ დაიწყო, მოდი მარიას ქალბატონს დაუსვენებ ეს შეკითხვა, როგორ გადაწყდა, რომ თქვენ ჩასულიყავით პოლონეთში, როგორ აირჩა თქვენი ნამუშევრები და რა მოგცათ იქ ჩასვლა? იმისთვის რომ ჯერ გამარჯობათ, იმისთვის რომ ესე ვთქვათ, ჯერ ჩავსულიყავით პოლონეთში, გავიარეთ ორი ტური. ეს პირველი ტური იყო შესარჩევი აქ ჩვენთან თბილისში, ჩვენს უნივერსიტეტში, სადაც ჩამოვიდნენ პოლონელი პედაგოგები ლოძიდან. მათ აგვარჩიეს, ესე ვთქვათ, 20 ქართული პროექტიდან აგვარჩიეს 3. შემდგომ ჩავედით უკრაინაში ეს 3 სტუდენტი. იქიდან უკვე მოხდით 25 საერთაშორისო სტუდენტებისგან აგვარჩიეს მთლიანობაში 10, თუმცა საქართველოს მხოლოდ მედა დათო მოხდით. და ასე მოხდით ჩემონეთში. ისინი გაგიბლიათ და ბრკოლებ. დათო, აი რომ ჩახვედით, ესეთ ამხელა კონკურსი ხო რა, ამდენ განსხვავებული ისიც პოსტსაბჭოთა ქვეყანა, ჩვენც საბჭოთა ქვეყანა, ისინი ძალიან ბევრ ფულს ხარჯავენ ამისათვის. ისინი ბევრად უფრო წინ არიან როგორც თეატრში, ისე კინოში, ბევრად უფრო მეტი წარმატება აქვთ დაწყებული საავტორო ფესტივალები, დამთავრებული არის ოსკარები და ყველაფერი, უფრო მეტი წარმატებული არტისტები და კინო ხელოვანები ყავთ. აი რა განსხვავებაა და რა მოგცა შენ იქ ჩასვლა? პირველ რიგში მივესალმები ჩვენს მენელს. გამოცდილება იყო წარმოუდგენელი. საოცარი გამოცდილება იყო თვითონ პოლონეთში. მთავარი განსხვავება ჩემი აზრით რაც არის მიდგომა სამუშაოს მიმართ. მიდგომა საერთოდ ყველა ეტაპზე. და რამაც გამაკვირვა, ასე ვთქვათ, ამ პროექტში, ან თვითონ ბოლო ეტაპში ესე იყო შერჩეული 10 პროექტი, 9 პროექტი ზუსტად არ მახსოვს, მაგრამ ყველა იყო ერთმანეთისგან რადიკალურად განსხვავებული. და ამ უსტატებმა, ვინც არიან ლოძის მასწავლებლები, ლოძის პატრონები, ასე ვთქვათ, ყველა პროექტს მოუძებნეს ის საინტერესო მხარე, საინტერესო ნაწილი და ყველანი იმდენად ახლოს მიიტანეს გულთან, ასე ვთქვათ, შეუყვარდათ თავისი პროექტების პერსონაჟები და ვინც აბალებდა ამ პროექტს.
საინტერესო და ეხლა ყოველთვის როცა ჩადიან ხოლმე იქ რაღაცა განსხვავებული გამოცდილებას იძენენ ხოლმე მით უმეტეს პოლონეთში რომელსაც თეატრალურ უნივერსიტეტს როგორც თეატრის მიმართულებას ესე კინო მიმართულებას ძალიან მეური საინტერესო ურთიერთობა აქვს საინტერესო ერთობლივი პროექტები ჩამოდიან იმათი პროფესორები კითხულობენ ჩვენთან ლექციებს ხო არ იგეგმება რაიმე ერთობლივი პროექტის დაგეგმა ან მათი სტუდენტების ჩამოყვანა თუ ხსმენიათ ამის შესახებ ჯერჯერობით ამას არაფერი არ გსმენია, თუმცა თვითონ ეს პედაგოგები ახლა ჩამოდიან ისევ თებერვალში. ახალი პროექტის გასაკეთებლად, ასევე ჩამოდიან ჩვენ სანახავად, იმიტომ რომ ეს პროექტი, ასე ვთქვათ, Young Europa კიდე მთავრდა იქ, სადაც ჩვენ გავაკეთეთ წარდგენა ჩვენი პროექტების, თუმცა გრძელდება, იმიტომ რომ ჩვენ დღემდე ველოდებით დაფინანსებას. დღემდე მიდის, ასე ვთქვათ, საუბრები იმაზე, თუ რა კუთხით დაფინანსდება ჩვენი პროექტები, ანუ ჩვენ არ გავჩერებულ ვართ, ვაგრძელებთ ამ ფილმებზე მუშაობას და ისინიც ძალიან აქტიურად აკვირდებიან ამ ყველაფერს იქიდანაც. და ხა პირებენ ჩამოსულს რომ ისევ შეხვდნენ, ხო? კი, თვითონ ფილმებზეც რო გითხრათ, ხო? ბატონ ზაღან გარსაუბარში ძალიან ძალიან საინტერესო პროექტია ხელსურების მიგრანტებზე, ხო? აი, რას ეხება და რამ გადაგაწყვეტინა რომ ამ ფილმის შესახებ, ამ თემის შესახებ გადაგაყო ფილმი? ფილმი ეხება საერთოდ ხელსურებს. ეხება ხელსურებზე, არის ფლიანას პროექტი გაკეთებული, იქნება ასე ვთქვათ, გავყვებით სუბდასაწყისიდან, ხელსურების აჯანყებიდან. გაგრძელებული ღერენა ლიკოპელის წერილით, ასე ვთქვათ, ამერიკის პრეზიდენტს დამთავრებული გამარჯვებული ხევსურებით, ვინც ჩამოასახლეს 51 წელს და იქნება ასევე იმ ხევსურებზე, ვინც დარჩნენ, შეძლეს დარჩენა მთაში. ამაზე არის ჩემი პროექტი და რამ გადამოწყვეტინა საერთოდ რო ჩახვედი და შეხედი ალბათ უკვე გადაწმინდა ზუსტად აი პირველად რო ჩავედი ხევსურეთში ვიქნებოდი ასე ვთქო 16 წლის არაბულების ოჯახში ჩავედი და ასე ვთქო არაბულებისგან შემიყვარდა ხევსურეთი ასე ვთქო და ასე ვთქო ვაჟასგანაც შემიყვარდა უფრო მალე ვაჟებს შაბელას ვარ შეგიყვარდა რას კი ბატონო მარა თქვენ რა სიტყვით თქვენი ფილმი რა თემაზეა ჩემი ფილმი არის მოკლედ რომ ვთქვათ ქალზე რომელიც რომელსაც აქვს გამოული ძალიან რთული და არასასიამოვნო მომენტები თავის ცხოვრებაში თუმცა ისწავლა ამ ყველაფრის ასე ვთქვათ უმკურნალა საკუთარ სულს ხელოვნების დახმარებით. ანუ მის ოცნებებზე სამამდე უნდა რომ ამ ყველაფერმა წაიყვანოს, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ ის ოცნებობს თავისი წიგნის გამოშვებაზე უკვე და არა უბრალოდ რომ თავზეედოს, ოცნებობს თავის პოეზიის აღამოზე და ასე ვთქვათ აქ ცოტა შიში და სწორედ აი ამ შიშის დასაძლევად შედგება ეს ფილმი, იმისთვის რომ ან ცოტა გვერდიდან შეხედოს იმას, რომ ის ბევრად უფრო ღირებულს აკეთებს ვიდრე დოკუმენტურ ქრონიკებზია ეს ფილმი თუ მოგონილი სცენარია? არა, მოგონილი სცენარი არ არის, ეს არის აბსოლუტურად დოკუმენტური ქრონიკები, ის ვითარდება დღემდე, იმიტომ რომ ეს თავარი გმირი არის დედა ჩემი და ასე ვთქვათ მე ყოველდღიურად ვაკვირდები ამ რუტინას და ხედავ მაშინ ძალიან საინტერესო ნიუანსებს. მასალის საძებნელად მოკლედ სახლიდან გასვლა არ გიწევს მასალის სახლში. მე მინდა წარმატებები გისურვო და ცოტა მინდა კითხოთ რა საპირებთ მე როგორც ვთქვი რაღაც ძალიან საინტერესო გეგმები გაქვთ როგორც ერთს ისე მეორეს და როდის შეიძლება უკვე მაყურებელს ამ ყველაფრის ნახვის შესაძლებლობა მე უკვე დავიწყე ფილმის სცენარის წერა უფრო სწორად თითქმის დავამთავრე სცენარი და ვაპირებ გადაღებების დაწყებას გაზაფხულზე გაზაფხულის ბოლოს ზაფხულში ერთი წლის თავზე უკვე იმედი მაქვს რომ ფილმი მზას იქნება და მაყურებელს შეძლებს ნახოს. Okay. მეც ვაგრძელებ გადაღებებს გაზაფხულზე, იმიტომ რომ ველოდები, ასე ვთქვათ, როდის გამოთბება, იმიტომ რომ ვაპირებ გადაღებებს ფოთში, ანუ იქ უნდა წავიყვანო და ჩემი, იმიტომ რომ ასე ვთქვათ, იქ გავიზარდე მე და მინდა რომ იქ ვაჩვენო მისი, ასე ვთქვათ, შინაგანი სამყარო, იმიტომ რომ იქ მაძლევს ამის საშუალებას გარემო. თუმცა ეს მოხდება გაზაფხულზე. და გაზაფხულამდე, ასე ვთქვათ, ახლა ვარ სხვა პროექტით დაკავებული. ეს არის პროექტი, რომელიც ვითარდება ჩვენს უნივერსიტეტში. ასე ვთქვათ, მას ქვია მსახიობი გადასაღებ მოედანზე. ეს იქნება 6 თვიანი სასწავლო პროგრამაა. სასწავლო პროგრამა, სასერტიფიკატო პროგრამა არის, რომელიც გარდა იმისა, რომ პროგრამის დასასრულს მიიღებს, ასე ვთქვათ, თითოეული მონაწილე სერტიფიკატს, ასევე მიიღებს დოკუმენტურ ფილმს, სადაც აღწერილი იქნება მთელი მისი განვითარება, ანუ პირველი თვიდან მე 6 თვემდე და ასევე იქნება თავისი ასე ვთქვათ, პორტფოლიო, სადაც
ერთი და იგივე ადამიანი განასახიერებს ძალიან ბევრ გმირს, იმიტომ რომ ჩვენს რეალობაში არის ისეთი მომენტი, რომ თითქოს და ვერ ვხედავთ, რომ ყველა მსახიობს შეუძლია რადიკალურად სხვადასხვანაირი სახე მიიღოს, მიუხედავად იმისა, არის ის გამხდარი, ასე ვთქვათ, ზონაში თუ ასე შემდეგ. ხო, ანუ 22-ში გვექნება ღიაკარის დღე უნივერსიტეტში, სადაც ნებისმიერ ადამიანს შეუძლია მოვიდეს და ნახოს. არა, აქვს მნიშვნელობა, ბაკალავრია, დოქტორია. არა, აქვს მნიშვნელობა. ის მუსამია. არა, აქვს ამასარენერი მნიშვნელობა, იმიტომ რომ ჩვენ ქონდა ექსპერიმენტი, ასე ვთქვათ, ექსპერიმენტი ჩავატარეთ ერთი წლის წინ. ეს იყო ორწლიანი ექსპერიმენტი, სადაც დაწყებული სკოლის მოსწავლიდან დამთავრებული მოქმედი იურისტებით დადიოდნენ ამ კურსებზე, ზოგმა კასტინგებში დაიწყო წარმატებით მონაწილეობის მიღებას და ზოგი ფილმშიც გადაიღეს, ზოგმა მოკლემეტრაჟიან ფილმებში დაიწყო თამაში და ასე შემდეგ. ანუ მათ იპოვეს თავისი გზა. ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ, მე მართლა მიხარე არ ვაი ხარ რო გისმენთ ესეთი მიზან მიმართულები რო ხართ და ესე ზუსტად რო იცით რა გინდა ცხოვრებაში, ამ ყველაფერში გეხმარებათ უნივერსიტეტი, გამოცდილება, ცოდნა, რომელსაც თქვენ დამოუკიდებლად პედაგოგებთან ერთად იცენთ და მე მინდა კიდევ ერთხელ შევახსენო ჩვენს რადიო მსმენელებს, რომ დავით გურგულია და მარია სიჩანინი იყვნენ ჩვენი გადაცემის სტუმრები, წარმატებებს გისურვებთ და აუცილებლად ველოდები აფიშებს და კინოქრონიკებს, უფრო ზუსტად ტელევიზიო ნიუსებს, როცა გამოაცხადებენ, რომ თქვენი ფილმების პრემიერა შედგება იმ კინოთეატრში და იმ სივრცეში, სადაც თქვენ გადაწყვეტთ. კარგად ზანდებოდეთ მომავალ სამშაბათამდე, ჩვენ ისევ დაგიბრუნდებით და ვისაუბრებთ უკვე თეატრზე და უფრო ცხლად მიმოვიხილავთ იმ ნიუმენებს, რომელიც ხდება როგორც დედაქალაქში, ისე რეგიონულ თეატრში. კარგად ზანდებოდეთ, ნახვამდის. უმაღლეს ხელოვნებად ქცეული სანახაობა და მისი უდიდებულესობა. მაყურებელი, წარმატება და წარუმატებლობა, ობიექტური შეფასება და სამართლიანი კრიტიკა. კრუშე. თეატრზე უზომოდ შეყვარებული ადამიანები სცენაზე და სცენის მიღმა. ავანსცენა. ნიკა წულუკიძესთან ერთად, რადიო იმედზე.